რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ შატილის გზაზე ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მიკროავტობუსი 80 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. საბედისწერო ექსკურსია შატილში, სოფელ ბისოში ავტოსაგზაო შემთხვევაში 17 ადამიანი ემსხვერპლა. 17 გარდაცვლილი და 3 მძიმედ დაშავებული, ასეთია თბილისის შატილის საბედისწერო რეისის შედეგი. Хато гачерди, ва? Татих. 23 августос цина дгэс детали махсос. Тури мевнахе да мешетовазе чемдас, чеми да ардадиода холме турэбзе да асец гасакури иго ром цамовида да гамихарда, раткмаунда. Да ert-ert-ti is махсос, ром мамас вехвоцебодит дилит. 4-ის ნახევარზე უნდა ყოფილიყავით უკვე Redison-თან და წაგვიყვანეთქო. უარი არ მიიღებოდა, იმიტომ რომ მაინც წავიდოდით, მაინც არ ჩავშლიდით. და ექსკურსიის დღესთან დაკავშირებით საერთოდ არაფერი არ მახსოვს. კი არ მომწონდა დიდად ეხლა, მაგრამ დაშლით არ დამიშლია. მინდოდა რომ წასულიყვნენ მართალი გიწყეთ, მაგრამ აი დილით რო ვაცილებდი მეამათ უკვე. ძალიან ისეთი უცნაური და ისეთი ამოუცნობელი შეგრძნება მქონდა გული, სუმთლად გამიცივდა. ჩანთას ჩემი ხელით ულაგებდი და სუმთლად გადამიცივდა გული. აი თითქოს გულზე ქვადამადეს თუ ფოლადი ჩამასხეს, ამგა გაქვავდა, გარკინდა ეს გული და ძალიან უცნაური შეგრძნება დამეუფლა. ასეთი რამე სხვა დროს არ მქონია. თურმე ეს ის მომენტი ყოფილა და გული მას მეუბნებოდა რომ მე დიას უკადასკნელად ვხედავდი ცოცხალს. საღამოს უკვე 5:00-ია, 15 წუთი მაშინ მომწერა მედიამ, რომ დედა დათვიჯრის უღელტეხილი გადმოვიარეთ და სახლში მომდივართო და მშვიდი, კარგია, მეთქი უკვე ბავშვები სახლში მოდიან. ხო და აქედან მე გადავთვალე, მე სადღაც საათი 1:30 გადავთვალე, ალბათ უკვე მოახლოებულები არიან, მეთქი დავიწყე ისევ რეკვა, მოვიკითხე ხოლმე ჩემი შვილი, მთელი დღის განმავლობაში ურეკავდი, ვეკონტაქტებოდი, წერდი. მეთქი მოვიკითხე, აბა ბავშვები სად არიან მოსულები და მედიას ტელეფონზე გადიოდა ჩეულებრივი ზარი და არ მპასუხობდა, რაც იყო გამორიცხული რომ მედიას ჩემი ზარისთვის არ ეპასუხა და ხატიას და მაგას ტელეფონები გათიშული იყო. ძალიან მეუცნაურა. ახლა ვფიქრობ, ალბათ ან სადმე შეჩერდნენ, ან გადაუხიეს სადმე, ხო ხდება ხოლმე ექსკურსიებზე, რომ ან სპური საჭმელად გაჩერდებიან, ან შეიძლება რაღაც ის ნახვა მოინდომეს, მეთქი და ისეთი ადგილია, მიღება არა აქვს ალბათ, მეთქი მე უკვე მივხვდი რომ რაღაცა ხდებოდა. პოლიციასაც გამოუძახე. მოვიდნენ, ჩაიწერე სამათი გვარების სახელები, პირადი ნომრები და მითხეს გალბატონო რაღაცა რომ მომხდარიყო, ხო გავიგებდით და დავიმშვიდე მეც, დავი ახლა ხო ეცოდინებოდათ და მეტყოდნენ მეთქე არა და ტრაგედია უკვე მომხდარი ყოფილა და ტელევიზორშიც გადიოდა თურმე ეს ის მომენტია საღამოს უკვე სადღაც 8 საათისკენ ვამბობ მეამას. ხო და მე ვერაფერს ვერ ვარკვევ, დავრეკე რამდენიმე სააგენტოსთან. კომპანიებთან Facebook-ზე ნომრები ვნახე, მისამართები ვნახე. ზოგი მეუბნება იმ დღისით 40 ტური ყოფილა დანიშნული მარტო შატილში. ესე იგი ზოგმა მითხრა, ჩვენები უკვე დაბრუნდნენ, ზოგმა მითხრა მოახლოებულები არიან, მოდიან სიებში არ სად არიყვნენ ჩემი შვილები, ჩვენთან არ არიან, ჩვენთან არ არიან, მე დავრეკე ჩემებთანაც, ჩემდი შვილთან დავრეკე, ეს ინფორმაცია უკვე მოსმენილი ქონიათ იმათ და ნახეს უკვე რომ იქ ასეთი ტრაგედია ტრიალებდა და მე გადმოდის ჩემი მული და მეუბნება რომ მე ტელევიზორში ვნახეო რაღაც მარშრუტკა არის ზო გადავარდნილიო შატილის ექსკურსიისო და რას ამბობ, მე უთხარ რას მეუბნები, რაშა რამაქანა გადავარდნილი, მეთქი ჩავთეთ ტელევიზორი გადავახვიეთ და გამოაცხადეთ რომ შატილის ტურის მარშრუტკა არის გადავარდნილი 80 მეტრის სიმაღლეზე. აი მაშინ კი მივხვდი რომ ძალიან ცუდი ამბავი ტრიალებდა ჩემ თავს, მაგრამ ბოლო მომენტამდე, ბოლო წუთამდე მე ვიცოდი და ჯეროდა რომ ჩემი შვილები ცოცხლები იქნებოდნენ ორივე. როცა გონს მოვედი, ჩემი დავნახე პატარა, დედა ჩემი და მამა ჩემი იყვნენ და მაგრამ დედა მეუბნება რომ უფრო ადრეც მოხვედიო გონსო, მაგრამ მე არ მახსოვს. ძალიან პესიმისტურ განწყობაზე ვიყავი, სულ ტიროდი და მიზეზებს ვეძებდი რომ მეტირა. პიროსა უნივერსიტეტო კლინიკაში მივედით პირველად. იქ აღმოჩნდა სამი დაშავებული მიყვანილი, არღვლიანი თხელიძე და მესამე ამოუცნობი იყო იმ მომენტისთვის. მესამე ხატია ყოფილა.
მაგრამ ხატი ამდენად სიაშიც არ იყო, ეს ესენი საღამოს ისე დაემატნენ, რომ სიაში ესენია, ძირითად სიაში არ იყვნენ ეს დევსურაშვილები და გუდარა არ იყვნენ ესენი სიაში. არც სიაში იყო ხატი, ეხლა პირადობა ჯიბეში ხომ არ ექნებოდა, ნუ ვერ ადგენდნენ მოკლედ ვინაობას და იმდენად შესვლილი იყო სახეზე, იმდენად დასიებული და რამბებისაგან იმდენად სხვადასხვა ფერის ისინი ქონდა დალურჯებების სახეზე და იმდენად სხვანაირი იყო, რომ გეუბნებოდნენ 35 წლის ქალბატონი არის, 35 წლის ან მეტის და ჩვენ ვეძებდით 23 და 25 წლის გოგონებს. დრო და დრო რეკავდი ისევ ცენტრალურ სასწრაფო დახმარების ნომერზე. ერთი მომენტიც არის და დავრეკი და ვეკითხები, რომ დევსურაშვილებსა და კუდარავას საით წაიყვანენ ხომ არიცით მეთქი და მეუბნება, რომ სადაც ხართ, მათ მოასვენებენო. რას ქვია მოასვენებენ? მე ვთქარ, ესენი გარდაცვლილები არიან მეთქი და კიო მეუბნება. ვიცი, თქვენ გადმოგცეთ იქ. რა დამემართა მე? მე წაგამსკმოდა და ეს არ გამეგონა. მოკლედ ორივეზე მითხრეს, რომ გარდაცვლილები არიან ორივე შვილზე. და ეს მე რამდენიმე საათის განმავლობაში ასე ვიცოდი და ორივე შვილს გლოვობდი და ვტიროდი. მატყუებდნენ, მედეა უგონოდა რისო და თოდუას კლინიკაში არისო. მე ეჭვი მქონდა, იმიტომ რომ მედეას ჩემთან რომ მოდიოდა, მაგალითად სახლში ხალხი რომ მოდიოდა, მედეას არავინ არ კითხულობდა. ანუ მხოლოდ მე და თვალცრემლიანები რაღაც და ეს ყველაფერი ეჭვს ბადებდა. ასევე ინტერნეტ სივრცეშიც არ შევყავდი, იმიტომ რომ იქაც ბევრი გაზიარებ, ანუ ვიზიარებ. მე მწერდნენ ბოლოს რომ შევდიოდი, მაგრამ ყურადღებას არ ვაქცევდი. ალბათ მედეა რადგან ასე ცუდად არის, მაგიტომ წერენ. ანუ იმდენად არ მინდოდა ეს ფაქტი დამეჯერებინა, რომ მედეა აღარიყო, ამას ვიჯერებდი სპეციალურად. და ბოლოს ლექტორმა მომწერა გისამძიმრებ დის გარდაცვალებას, ნათელში იყოს მისი სულიო და ეს უკვე გასაგები იყო, რასაც ნიშნავდა. ასეთი უცნაური შემთხვევები ღმერთს ვთხოვ, რომ არავის ოჯახში არ დადრიალებული იყოს უცნაური რა გაგებით და რა მხრივ, რომ ჩვენ ტრაგედია და სიხარული ერთმანეთში აგვერია იმ მომენტში, როდესაც გავიგეთ, რომ ხატია ცოცხალი იყო, გვეტირა თუ გვეცინა აღარ ვიცოდით. ვიცინოდით და სიცილე სიხარულით ღრიალებდით, იმიტომ რომ ხატია ცოცხალი იყო და წარეთ კიდევ ტიროდით, რომ მედეა გარდაცვლილი იყო. სამართლიანი, ჭკვიანი ადამიანი იყო და სულ ყოველთვის ესეთი უყურებდი, რომ აბა რას მეტყვის და რა დავიჭირო და რა გავითვალისწინო მის ნათქვამიდან, თქო. ვკამათობდით ხოლმე ტანსაცმელზე მაგალითად. ის ხო ისეთზე არაფერზე. ძირითადად საუბრობდით ხოლმე და ვითვალისწინებდით ხოლმე მის რჩევებს. სტრესი გრძელდება ისევ. მაგრამ ფიქრობ, რომ ყველაფერი მოგვარდება ძალიან, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემდას ვერაფერი ვერ დააბრუნებს. არავითარი საშუალება არ არსებობს ამის, მაგრამ ვცდილობ, რომ დაუბრუნდე ჩემს ჩვეულ ცხოვრებას. ყველაზე მეტად მე რაც მინდა თქვა, ახლა მთელი საქართველოს მხარში დგომას მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ადამიანს, ვინც ერთხელ მაინც გულში გაივლო, რომ ღმერთო ხატია გადაარჩინე. მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი ქალაქის მერს ირაკლი ტაბაღუას, მადლობა მინდა გადაუხადო რუსთავ სერვის ცენტრის დირექტორს რევაზ გოგიძეს, მადლობა მინდა გადაუხადო ექიმებს ლევან რატიას, ნუნუ კალაბაძეს, მათ მთელ გუნდს მინდა გადაუხადო, მედპერსონალს, ვინც ხატიასათვის იბრძოლა. და რაც მთავარია კიდევ, მინდა რომ აი ეს საკითხი დარეგულირდეს და მოგვარდეს. აი ეს აუცილებლად მინდა რომ ეს მივაწვდინო ხმა და ყველამ გაიგოს და ყველამ, როდესაც გადაწყვეტ ხალხო წასვლას სადმე, ტური იქნება, ექსკურსია იქნება, გამოიკითხეთ ყველა დეტალი. სამვე არის მდედრობითის კესით, სამვე იმყოფება ფილტვცხენოლური ვენტილაციაზე, სამვესთან არის ტრამბულ გემორაგიული შოკი, მაგრამ ყველაფერი კეთდება, რომ სამვე ახალგაზრდის მდგომარეობის სიცოცხლე შენარჩუნდეს. ბატონი ლევან რატიანის მადლობელი ვარ მე, რა თქმა უნდა, მე ვერ გადავიხდი მის ამაკს ჩემს მიმართ, მაგრამ მაინც მინდოდა, რომ მისი სახელობის თუთი ყუში მყოლოდა ფრინველი, რატი ლეონიძე დავარქვით. ანუ ლევან რატიანი ხომ არის და გამოვიდა რატი ლეონიძე.